აი ბოლო 88-89 გასავარდნად იყო ხოლმე საქმე და აი ბოლო მოდი ტურში. ახლა რეალურად შევხედოთ ილო. ოთარი წავიდა გუნდიდან. ხო? საშა წავიდა გუნდიდან, ხო? თენგიზი წავიდა გუნდიდან, ხო? რამაზი წავიდა გუნდიდან, ხო? ეს 4 მგელი. აბა წარმოიდგინე. ესე რა ბედნიერი კაცი ხარ რომ მაგათთან მოგიწია თამაშმა. მეკარე. ხერხემალი, მეკარე მცველი, საყრდენი და ხო, თავდამსხმელი. და თავდამსხმელი. მეკარე, მცველი, საყრდენი და თავდამსხმელი, ხო? თან ხო გააჩნია იმ ფეგურთელს? თან რადონის ფეგურთელები. ეხლა 4-ვენი ეგენი არიან მსოფლიო დონის ვარსკვლავები. არ არის მას. საბჭოთა კავშირში საუკეთესო მეკარის პრიზ ვინ მოხსენდა როცა დასაევები და ისინი თამაშობდა. ამიხსენდი რა. რა თქმა უნდა, ჯერ მარტო ის საშა რადო ლეგენდარული კაპიტანი. თენგიზი უცვლელი წევრი რადო საბჭოთა კავშირის დაგრებისა, იგივე რამაზი. რამაზი ორჯერ საუკეთესო საბჭოთა ორჯერ საუკეთესო ფუტბოლის მივაშე მე7-ზეა გასული და რომელი ერთი. ანუ თაობათაცულის ამბავი რა. 4 რგოლებში ხერხემალი გამოგვაკეთა. დელა, შემცველებიც ისეთი მოვიდე რომ ლაპარაკიც არ მოვიდა.